პოლიციელის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება გახსნილად ცხადდება. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი, პოლიციის გენერალ-ლეიტენანტი ვახტანგ გომელაური. Nabiji! Yeah! განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის როლი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვაში უმნიშვნელოვანესია. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები მონაწილეობენ ყველა მნიშვნელოვან საპოლიციო ღონისძიებაში. ამასთანავე დეპარტამენტის თანამშრომლები თანამედროვე სტანდარტის უნიფორმით, აღჭურვილობით და ახალი თაობის შეიარაღების სისტემებით ღეღამის ნებისმიერ დროს იცავენ საქართველოს საოკუპაციო ხაზს. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტში შეიქმნა სპეციალური ოპერაციების მთავარი სამმართველო, რომლის ფუნქციაც ანტიკრიმინალური სპეციალური ოპერაციების განხორციელებაა. სპეცდანიშნულების მებრძოლები უზრუნველყოფენ მშვიდობიან და უსაფრთხო გარემოს მთელი საქართველოს მასშტაბით. საპატრულო პოლიციის თანამშრომლები მუდმივ რეჟიმში ქვეყნის ნებისმიერ წერტილში მოსახლეობასთან მჭიდრო კომუნიკაციით, ერთგულებით და ნდობით საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავენ მოქალაქეების უსაფრთხოებას. დეპარტამენტის ტექნიკა და აღჭურვილობა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისია, რაც კიდევ უფრო აუმჯობესებს პატრულ ინსპექტორების სამუშაო პროცესს. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი მუდმივად ახორციელებს საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მართლწესრიგის დაცვის მიზნით პრევენციულ და სამართალდარღვევებზე რეაგირების არაერთ ღონისძიებას. საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ ყველა აეროპორტსა და სასაზღვრო გამტარ პუნქტზე საპატრულო პოლიციის მესაზღვრე კონტროლერები საპასპორტო კონტროლს და მგზავრთა შეუფერხებელ გადაადგილებას უზრუნველყოფენ. საპატრულო პოლიციის შემადგენლობაშია ერთიანი მომსახურების ცენტრიც, რომელიც მოქალაქეებს 50-მდე საპოლიციო სერვისს ერთი ფანჯრის პრინციპით აწვდის. თბილისის გარდა ერთიანი მომსახურების ცენტრი ფუნქციონირებს 3 ქალაქში და ეტაპობრივად ქვეყნის ყველა დიდ ქალაქს მოიცავს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო მოქალაქეებს ქვეყნის მასშტაბით 11 ქალაქში თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სერვისებს აწვდის. მოსახლეობას ყველა სერვისის მიღება სწრაფად და ხარისხიანად ერთ სივრცეში შეუძლია. მოქალაქეებისთვის სერვისების მაქსიმალური ხელმისაწვდომობის მიზნით სააგენტოს სერვისების სარგებლობა შესაძლებელია როგორც სტრუქტურულ ერთეულებში, ასევე დისტანციურად, ვებგვერდისა და მობილური აპლიკაციის საშუალებით. მომსახურების სააგენტომ არაერთი ინფრასტრუქტურული და ტექნოლოგიური პროექტი განახორციელა. ასევე 2022 წელს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ნაკისრი ვალდებულება შეასრულა. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 არის პირველი დამაკავშირებელი რგოლი მოქალაქესა და საგანგებო სამსახურებს შორის. გადაუდებელი შემთხვევების დროს, მაშინ როცა წამები გადამწყვეტია,
112-ის ოპერატორები 24 საათის განმავლობაში პასუხობენ შეტყობინებებს და შესაბამის საგანგებო სამსახურებს გადასცემენ. 112 ახორციელებს გადაუდებელი დახმარების ზარების ეფექტიან მართვას და უწყვეტ ვიდეო მეთვალყურეობას მთელი ქვეყნის მასშტაბით. სასაზღვრო პოლიციის მისიაა დაიცვას საქართველოს საზღვარი, სასაზღვრო ზოლი და ზონა, ასევე განახორციელოს სამაშველო ოპერაციების ზღვაზე, თაში და ხმელეთზე. საქართველოს მესაზღვრეები უწყვეტ რეჟიმში იცავენ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის სახმელეთო მონაკვეთებს. სასაზღვრო ავიაციის თანამშრომლები მაღალმთიან რეგიონებსა და ძნელად მისასვლელ ადგილებში მცხოვრებ მოსახლეობას ეხმარებიან. მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა საგანგებო სიტუაციებსა და მნიშვნელოვან ღონისძიებებში. სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტი აკონტროლებს საქართველოს საზღვაო სივრცეში დადგენილ სამართლებრივ რეჟიმს, ასრულებს საზღვაო უსაფრთხოებასა და უშიშროებასთან დაკავშირებულ კომპლექსურ ამოცანებს. სანაპირო დაცვის დეპარტამენტის კანონახსრულებლის ტაქტიკური ქვედანაყოფებს ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა საქართველოს საზღვაო უსაფრთხოების ოპერაციას ზღვის მსვლელის ოპერაციული პარტნიორობის სტატუსი მიანიჭა. საქართველო ნატოს არაწევრი ქვეყნებიდან ერთადერთია, ვისაც ეს სტატუსი აქვს მინიჭებული. საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის როლი დანაშაულის გახსნაში განსაკუთრებულია. დეპარტამენტის საერთაშორისო სტანდარტების ტექნიკით აღჭურვილი ლაბორატორიებით, მაღალი ხარისხის ტექნიკური საშუალებებითა და კრიმინალისტიკური ეკიპაჟებით ოპერატიულად და ეფექტიანად უზრუნველყოფს დანაშაულზე დროულ რეაგირებასა და შესაბამის საექსპერტო კრიმინალისტიკურ გამოკვლევებს. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში უსაფრთხო გარემო შექმნა. საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მოქალაქეთა დაცულობის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით სამინისტროში გრძელდება საზოგადოებაზე ორიენტირებული საპოლიციო საქმიანობის დანერგვა. მართლ წესრიგის ოფიცრებმა მუშაობა თბილისის შემდეგ რუსთავშიც დაიწყეს. განსაკუთრებულია მათი როლი უსაფრთხო გარემო შექმნაში, რაც საზოგადოებაში პოლიციის ადმინდობის ამაღლებას უწყობს ხელს. ობიექტების დაცვის დეპარტამენტი უზრუნველყოფს სამინისტროს სისტემის ადმინისტრაციული შენობებისა და სხვა სტრატეგიული ობიექტების დაცვასა და უსაფრთხოებას. დეპარტამენტის თანამშრომლები კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებში იცავენ საზოგადოებრივ წესრიგსა და მათ უსაფრთხოებას. ობიექტების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები 24 საათის განმავლობაში ემსახურებიან ჩვენს ქვეყანას და ფიცი აქვთ დადებული ერისა და ქვეყნის წინაშე. დაცვის პოლიციის ძირითად საქმიანობას იურიდიული და ფიზიკური პირების ქონების და პირადი უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. დაცვის პოლიციის მიერ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, როგორც ტექნიკური საშუალებებით, ისე საპოლიციო ძალით დაცულია ისეთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტები, როგორიცაა საერთაშორისო აეროპორტები, ეროვნული საგანძური, ქვეყანაში აკრედიტებული დიპლომატიური მისიები და სარკინიგზო მაგისტრალები. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები ყოველდღიურად ათასობით ადამიანს ეხმარებიან და სწრაფ რეაგირებას ახდენენ საგანგებო სიტუაციების დროს. სამსახური აერთიანებს ისეთ მნიშვნელოვან მიმართულებებს, როგორიცაა სახანძრო სამაშველო, სამოქალაქო უსაფრთხოება და სახანძრო ზედამხედველობა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური პირველი მორეაგირია ქვეყანაში ქიმიურ, ბიოლოგიურ, რადიაციულ და ბირთვულ ინციდენტებზე. სამსახურის თანამშრომლები აღჭურვილნი არიან თანამედროვე სტანდარტის უნიფორმით და სახანძრო სამაშველო აღჭურვილობით. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები დღეღამის ნებისმიერ დროს, ნებისმიერ კლიმატურ პირობებში ემსახურებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს.
სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტი კომპეტენციის ფარგლებში უზრუნველყოფს სუფსის ნავთობის ტერმინალის, ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენის, ბაქო-სუფსის ნავთობსადენის, სამხრეთ კავკასიური გაზსადენის, ტრანსანატოლიური გაზსადენისა და მათი ინფრასტრუქტურის ობიექტების დაცვასა და უსაფრთხოებას. დეპარტამენტის პირადი შემადგენლობა აღჭურვილია მაღალი ხარისხის ეკიპირებით და სამთო აღჭურვილობით. სვენა! სორება შუაში! ბატონო გენერალ-ლეიტენანტო, შინაგან საქმეთა სამინისტრო სტრუქტურული ერთეულები პოლიციელის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებაზე მოწყობილია. ღონისძიების ხელმძღვანელი პოლკოვნიკი შაიშმელაშვილი. გამარჯობათ ბატონებო. ილოცავთ პოლიციელის დღეს. თავისუფლად. თავისუფლად. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. სიტყვა ეძლევა შინაგან საქმეთა მინისტრს, პოლიციის გენერალ-ლეიტენანტ ვახტანგ გომელაურს. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, დიპლომატიური კორპუსის და პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლებო, ძვირფასო სტუმრებო. მოგესალმებით პოლიციელებო, ოფიცრებო და რიგითებო. დღეს აქ ჩვენ ყველა ერთად აღვნიშნავთ პოლიციელის დღეს. იმ ადამიანების დღეს, რომლებიც ყოველდღიურად 24 საათის განმავლობაში ღირსეულად და ერთგულად ემსახურებით სამშობლოს. იცავთ საკუთარი ქვეყნის სახელმწიფო საზღვარსა და უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს, ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებას, ებრძვით კრიმინალს, იბრძვით ადამიანების უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დასაცავად, მათი სიცოცხლის გადასარჩენად, ქმნით ჩვენი გაფრთხო ატყოს და მშვიდობიან მომავალს. ყველას გილოცავთ პოლიციელის დღეს. დღეს ერთგვარი მადლიერების დღეა. მინდა კიდევ ერთხელ ხმამაღლა საჯარო და დამსახურებულად გითხრათ მადლობა. უძილო ღამეებისთვის, სამშობლოსთვის თავდადებული სამსახურისთვის, დანაშაულთან დაუღალავი ბრძოლისთვის, საკუთარი ჯანმრთელობის და სიცოცხლის ფასად გადარჩენილი სხვა ადამიანების სიცოცხლეებისთვის. ასევე მსურს მადლობა გადაუხადო თქვენს ოჯახებს, გულშემატკივრობისთვის, თანადგომისა და მხარდაჭერისთვის. სამწუხაროდ არაერთი ღირსეული პოლიციელი დაიღუპა საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას. სწორედ ასეთი პოლიციელების დაუვიწყარ ღვაწლსა და გმირულ მაგალითებზე დგას
ქართული სახელმწიფო, მათ გზას განაგრძობს ქართული პოლიცია. გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ყველა პოლიციელის ჩვენი გმირების ხსოვნას. მადლობთ. დამეთანხმებით, პოლიციელის პროფესია უამრავ გამოწვევად არის დაკავშირებული. როდესაც ადამიანი ამ რთულ პროფესიას ირჩევს, მას სრულად უნდა ჰქონდეს გააზრებული, რომ დაკისრებული უფლება მოვალეობების წარმატებით შესრულება ფიზიკურ სიძლიერეს, სულიერ სიმტკიცეს, გამძლეობას, სიმამაცეს და პროფესიონალიზმს მოითხოვს. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიციელი გრძნობდეს სახელმწიფოს და სამინისტროს მხრიდან მხარდაჭერას, თავისი შრომის დაფასებას. თითოეულ პოლიციას უნდა ჰქონდეს შესაბამისი მოტივაცია და წახალისება, რომ უფრო მეტი შემართებით ებრძოლოს უკანონობას, უფრო ერთგულად ემსახუროს ხალხს და ქვეყანას. შინაგან საქმეთა სამინისტრო მთავრობის მხარდაჭერით მუდმივად ზრუნავს პოლიციელთა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. მათი ანაზღაურების გაზრდაზე, პროფესიული უნარების განვითარებაზე, ღირსეული სამუშაო პირობების შექმნაზე, ინფრასტრუქტურის, ავტოპარკის, ტექნიკისა და აღჭურვილობის განახლებაზე. მოგეხსენებათ 2022-2023 წლებში პოლიციელების შრომის ანაზღაურება ჯამში 30%-ით გაიზარდა. ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. სახელმწიფოსთვის ასევე პრიორიტეტულია პოლიციელებისთვის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით უკვე დაწყებულია მუშაობა პოლიციის ქალაქის მშენებლობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ეს ქალაქი თბილისში აშენდება და საწყის ეტაპზე 1000-მდე პოლიციელი მიიღებს ბინას. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს ამ მნიშვნელოვანი პროექტისთვის და თითოეული პოლიციელის მუდმივი მხარდაჭერისათვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობის ძირითადი მიზანია დანაშაულთან წარმატებული ბრძოლა და პრევენცია. მოქალაქეთა შვიდ და უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უზრუნველყოფა, მათი უფლებების დაცვა, დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისად სახელმწიფოს საზღვრის დაცვა, მოსახლეობისთვის ხარისხიანი საპოლიციო მომსახურების გაწევა, საგანგებო სიტუაციებზე დროული და ეფექტიანი რეაგირება. ამ მიზნების განსახორციელებლად აქტიურად მიმდინარეობს სამინისტროს ტერიტორიული და სტრუქტურული დანაყოფების შესაძლებლობების გაძლიერება, საპოლიციო სერვისების გაუმჯობესება და სიახლეების დანერგვა, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მთელი ქვეყნის მასშტაბით, სტრუქტურული და შინაარსობრივი რეფორმები, შესაბამისი კანონმდებლობის სრულყოფა. საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მოქალაქეთა დაცულობის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით მთავრობისა და პარლამენტის მხარდაჭერით უწყვეტად გრძელდება პოლიციის განვითარებისა და რეფორმების განხორციელების პროცესი, რისთვისაც მინდა მათ კიდევ ერთხელ უთხრა მადლობა. მოქალაქეებისთვის უსაფრთხო გარემოს და მშვიდი ცხოვრების პირობების შექმნის, ადამიანის უფლებისა და თავისუფლების დაცვის კრიმინალთან ეფექტიანი ბრძოლის პროცესში თითოეული პოლიციელის როლი ძალზედ მნიშვნელოვანია. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის საქმიანობას წარმართავს კანონიერების, ჰუმანურობის, ადამიანის პატივისა და ღირსების დაცვის, სამართლიანობის, საჯაროობის, გამჭვირვალობის პრინციპების დაცვით, რაც დემოკრატიული, სამართლებრივი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი საფუძველია. თანამედროვე დემოკრატიული და დასავლური სტანდარტების შესაბამისად სამინისტროს თანამშრომლების პროფესიონალიზმის ამაღლებისა და კარიერული განვითარების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით სისტემატურად ტარდება სწავლებები და გადამზადების კურსები. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ განაგრძობს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიზნით საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. უწყების ინსტიტუციური გაძლიერების, ევროატლანტიკური ინტეგრაციის, საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის განვითარების და დონორთა კოორდინაციის მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო პარტნიორებთან. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის გარეშე გაგვიჭირდებოდა სამინისტროს განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არაერთი პროექტის განხორციელება. ჩვენ მათთან მრავალწლიანი მჭიდრო და ნაყოფიერი თანამშრომლობა გვაკავშირებს. დღევანდელ ღონისძიებას ესწრებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები.
მინდა პირადად ჩემი შინაგან საქმეთა სამინისტროს და ქართული პოლიციის სახელით ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ მრავალწლიანი მხარდაჭერისთვის, თანადგომისა და ღირსეული პარტნიორობისთვის. მიამაყება, რომ დღეს საქართველოს ყავს ძლიერი, პროფესიონალი, კადრებით დაკომპლექტებული, კანონის აღსრულებასა და ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვაზე ორიენტირებული პოლიცია. მე როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი არ დაუშვებ ღირსეული პოლიციელების დისკრედიტაციას და ყოველთვის ვიქნები თქვენი პატივისა და ღირსების ობიექტური სამართლიანი დამცველი. პოლიციელებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ, პროფესიულ დღეს ჩვენი ძალა ჩვენს ერთობაშია. გაწუნებთ, რომ მხოლოდ ერთობლივი ძალისხმევით, ერთობლივი შემართებით შევძლებთ ქვეყანაში წესრიგისა და უსაფრთხოების, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის, ჯანმრთელობის, უფლებებისა და თავისუფლების დაცვას. შეგესრულებინო თქვენი დაკისრებული მოვალეობები და ყოველი ოჯახები და ხალხის ღმერთი. სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, მთავრობის და პარლამენტის წევრებო, პატივცემულო ელჩებო, მივესალმებით ჩვენს მეგობრებს და მივესალმებით ჩვენს საამაყო და გმირ პოლიციელებს. პოლიციის დღეს გილოცავთ ყველას, ჩემო ძვირფასო, ჩვენო საამაყო პოლიციელებო. მე პროფესიულ დღეს ულოცავ შინაგან საქმეთა მინისტრს, სამინისტროს ხელმძღვანელობას, თითოეულ თანამშრომელს, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების, თითოეული მოქალაქის უსაფრთხოების დამცველი, ძლიერი და მუდამ განვითარების პროცესში მყოფი პოლიცია ჩვენი სახელმწიფოს სიძლიერის და წინსვლის აუცილებელი პირობაა. მე ამაყი ვარ ქართული პოლიციით. მე ამაყება, რომ ჩვენი პოლიცია სწორედ ასეთია. დღეს, როდესაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი და ჩვენი ხელისუფლება ერთად ვაძლიერებ ჩვენ სახელმწიფოს. ვისწრაფვით თანამედროვე ევროპული სახელმწიფოს შექმნისკენ. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ უკვე გვაქვს ნამდვილად ევროპული სტანდარტების თანამედროვე და რაც მთავარია, მაღალ პროფესიული პოლიცია. ეს რა თქმა უნდა არის ბოლო წლების მასშტაბური რეფორმების შედეგი. ეს არის ჩვენი მინისტრის ბატონი ვახტანგ გომელაურის და მისი გუნდის ეფექტური მუშაობის შედეგი და რა თქმა უნდა ეს არის თითოეული თქვენგანის დაუღალავი ერთგული მუშაობის შედეგი. თქვენ შეძელით ის, რაც არც თუ შორეულ წარსულში ბევრს წარმოუდგენლად მიაჩნდა. თქვენ მოიპოვეთ ხალხის სრული ნდობა, განსაკუთრებული პატივისცემა და სიყვარული. ამიტომ თქვენთან ერთად ამ დღეს მე ულოცავ ჩვენს ხალხს კანონის, საზოგადოებისა და ქვეყნის ერთგულებით 24 საათიანი დაძაბული შრომით. ხშირად საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად, სხვათა სიცოცხლეზე ზრუნვით, თქვენ ფასდაუდებელ სამსახურს ეწევით ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის და ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობისთვის. სამწუხაროდ არაერთმა თქვენმა გმირმა კოლეგამ და მეგობარმა ყველაზე ძვირფასი გაიღო. სიცოცხლე გაიღო სხვათა გადასარჩენად.
და დღეს თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ მივაგე პატივს სამსახური მოვალეობის შესრულებისას დაგუპულ თქვენს გმირ თანამებრძოლთა ნათელხსოვნას. ძვირფასო პოლიციელებო, თქვენს ურთულეს საქმიანობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენი ყველაზე ახლობელი ადამიანების თანადგომა. მე მსურს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო თქვენს მშობლებს, თქვენს მეუღლეებს, თქვენს შვილებს, თქვენი ოჯახების თითოეულ წევრს. ჩვენი ხელისუფლების ვალდებულება თქვენი შრომის ღირსეული დაფასება. თქვენი იმსახურებთ ყველაფერს საუკეთესოს. მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი მთავრობის თანადგომა და ძალისხმევა კიდევ უფრო გაძლიერდება და კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს შეიძენს ჩვენი ძალისხმევა. თქვენ იცით, როგორ ძვირფასი არის ჩემთვის ქართული პოლიცია, ეს სამინისტრო, მე მქონდა პატივი და ბედნიერება რომ მემსახურა თქვენთან ერთად ამ სამინისტროში და მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ დღეს კიდევ ერთხელ მაქვს შესაძლებლობა გამოვხატო ჩემი უდიდესი პატივისცემა თქვენდამი. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ჩემს მხარდაჭერას, ჩემს პატივისცემას. კიდევ ერთხელ გილოცავთ პროფესიულ დღეს, გისურვებთ წარმატებებს, კეთილდღეობას და გამარჯვებას. მერტი იყოს თქვენი მფარველი. სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ შალვა პაპუაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრო, მთავრობის და პარლამენტის წევრებო, პატივცემულო პოლიციელებო, ოფიცრებო და რიგითებო, ჩემთვის, როგორც პოლიციელის შვილისთვის, დიდი პატივია მოგილოცოთ პოლიციელის დღე. დიდი პატივი და ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა იყო პოლიციელი და 24 საათიან რეჟიმში ემსახურო საკუთარ სამშობლოსა და ხალხს. წლების განმავლობაში ქართული პოლიცია თანამედროვე, შესაბამისად აღჭურვილ, კვალიფიციურ და ევროპული სტანდარტების შესაბამის ძალად ჩამოყალიბდა. ქართული პოლიცია და ჩვენი სამართალდამცავი სისტემა სამაგალითოა რეგიონში და რეგიონს გარეთ ბევრი ქვეყნისთვის. თქვენ ყოველდღე რისკავთ თქვენს სიცოცხლესა და ჯანმრთელობას იმისთვის, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება. უკანასკნელ პერიოდში არაერთხელ გავხდით ჩვენი პოლიციელების მაღალი პროფესიონალიზმის მოწმენი, სწორედ თქვენი დამსახურება, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, სტაბილურობა, ასევე ჩვენი მოქალაქეების უფლებების დაცვა. წამყვანია თქვენი როლი სახელმწიფოებრივი წესრიგის, კანონის აღსრულებისა და სამართლიანობის უზრუნველყოფაში. თქვენი დამსახურება და კვალიფიკაცია აღიარებულია ევროპული ინსტიტუტების მიერ, რომლებიც სასამართლო პრეცედენტებით ადასტურებენ, რომ თქვენი მოქმედებები სრულად შეესაბამება ადამიანის უფლებების დაცვის მოთხოვნებს. პოლიციის დღეს და პოლიციელების დღეს დიდ მადლობას გიხდით ყველა პოლიციელს, ვინც დაუღალავად და თავდადებით ასრულებს თქვენს მოვალეობას ოჯახის, შვილების, ქართული საზოგადოებისა და მთლიანად ქვეყნის წინაშე. დღეს აგრეთვე ქეთს ვიხრი იმ პოლიციელების წინაშე, რომლებსაც სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე შესწირეს ჩვენს ქვეყანას. სურს ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ვახტანგ გომელაურს იმ შრომისთვის, რომლის შედეგიც ყველასთვის თვალსაჩინოა. ქვეყანას და თითოეულ მოქალაქეზე ზრუნავი პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეული დანაყოფი. ვამაყობ თქვენით და თითოეულ პოლიციელს გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას თქვენ საპასუხისმგებლო და რთულ საქმეში. გისურვებთ ღირსეულად გეტარებინოთ პოლიციელის მუნდირი, სახელმწიფო თქვენ გვერდით არის. გილოცავთ კიდევ ერთხელ პოლიციელის დღეს, გვარავდეთ ღმერთი. მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ
დაჯილდოების ცერემონიალს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი, პოლიციის გენერალ-ლეიტენანტი ვახტანგ გომელაური. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მართლწესრიგისა და მასობრივი ღონისძიებების უსაფრთხოების დაცვის მთავარი სამმართველოს მეორე განყოფილების უფროსი, პოლიციის ლეიტენანტი იოსებ როსტიაშვილი. მემსახურები საქართველოს სამინისტროს მადლობის სიგელით ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ვაკე საბურთალოს მთავარი სამმართველოს, პოლიციის პირველი სამმართველოს მართლწესრიგის უფროსი ოფიცერი, პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ნინო მჭედლიშვილი. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამმართველოს გლდანი ნაძალადევის სახაზო საპატრულო სამმართველოს პატრულ ინსპექტორი, პოლიციის უმცროსი ლეიტენანტი გიორგი ესტატეშვილი. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სახანძრო სამაშველო ძალების დეპარტამენტის სამეგრელო ზემო სვანეთის ფოთის სახანძრო სამაშველო სამმართველოს მეხანძრე მაშველი, სამოქალაქო უსაფრთხოების ლეიტენანტი გიორგი გოგიჩაიშვილი. მემსახურები საქართველოს სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის ოპერატიული მართვის სამმართველოს უფროსი სპეციალისტი ვალერი ჭალიძე. მემსახურები საქართველოს სამინისტროს მადლობის სიგელით ჯილდოვდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის საზღვრის მართვისა და კოორდინირების მთავარი სამმართველოს თბილისის აეროპორტის მესაზღვრე კონტროლერი, პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ქეთევან ასლამაზაშვილი. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით სამინისტროს მედლით მამაცობისთვის ჯილდოვდებიან სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის ოპერაციების მართვის მთავარი სამმართველოს კანონახსრულებისა და საზღვაო უსაფრთხოების სამსახურის მღვინთავთა ჯგუფის უფროსი ინსპექტორი, სასაზღვრო პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ბადრი ქოქოლაძე. მემსახურები საქართველოს და უმცროსი ინსპექტორი სასაზღვრო პოლიციის მასტერ მიჩმანი ბიძინა ტაკიძე. მემსახურები საქართველოს სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამმართველოს ტურისტული უსაფრთხოების ქვეით პატრულთა და უკონტაქტო პატრულირების სამმართველოს ოცეულის მეთაური, პოლიციის მაიორი ანა ურთქმელიძე. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდებიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სახანძრო სამაშველო ძალების დეპარტამენტის სამაშველოს განყოფილების უფროსი, სამოქალაქო უსაფრთხოების უმცროსი ლეიტენანტი
გიორგი კობაიძე, სამოქალაქო უსაფრთხოების ლეიტენანტი, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ქვემო ქართლის სახაზო საპატრულო სამმართველოს რუსთავის ათეულის მეთაური, პოლიციის მაიორი ხვიჩა კრაველიძე, ემსახურები საქართველოს. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის ოპერატიული მართვის სამმართველოს უფროსი სპეციალისტი სალომე ნასრაშვილი. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება სამეგრელოს ზემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტის წალენჯიხის რაიონული სამმართველოს პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი ლევან კვირკვაია. ემსახურები საქართველოს. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ისანის სამგორის მთავარი სამმართველოს პოლიციის მეხუთე სამმართველოს დეტექტივი პოლიციის ლეიტენანტი დავით მელექსიშვილი. ემსახურები საქართველოს. სამინისტროს სამკერდე ნიშნით დამსახურებული პოლიციელი ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ვაკეს საბურთალოს მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილე პოლიციის პოლკოვნიკი რამაზ თათარაშვილი. ემსახურები საქართველოს. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ისანის სამგორის მთავარი სამმართველოს მეორე სამმართველოს უფროსი პოლიციის პოლკოვნიკი ლაშა ჩხიტუნიძე. ემსახურები საქართველოს. მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანი ნაძალადევის მთავარი სამმართველოს უფროსი პოლიციის კაპიტანი მირიან ქავთარაძე. განსაკუთრებული დამსახურებისდება სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის დირექტორი კაპიტანი სამინისტროს მეორე ხუთოვდებიან დეპარტამენტის ოპერაციების მთავარი იაგო მეოთხე სამმართველოს უფროსი პოლიციის მაიორი ანზორ ხმიადაშვილი. ემსახურები საქართველოს. მესამე სამმართველოს უფროსი პოლიციის მაიორი ლაშა ჭიკაიძე.
ემსახურები საქართველოს. სამინისტროს მეორე ხარისხის მედლით განსაკუთრებული ჯილდოვდება ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს უფროსი პოლიციის პოლკოვნიკი ილია პინტურია. ემსახურები საქართველოს. სამინისტროს პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის ჯილდოვდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი პოლიციის პოლკოვნიკი სულხან თამაზაშვილი. სამინისტროს პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის ჯილდოვდება სამეგრელო ზემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი პოლიციის პოლკოვნიკი გურამ ზესაშვილი. სამინისტროს პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის ჯილდოვდება ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი პოლკოვნიკი თეიმურაზ კუბატაძე. ემსახურები საქართველოს. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება დასრულებულია. გილოცავთ პოლიციელის დღეს. ქართული პოლიცია